კითხე კითხვა რა კითხვის დარბაზი. დარბაზის მივხვდა როცა წავიდა. როგორ? ცოტა სომხური. იცი რა, აი რაღაც დაახლოებით ესეთი სისქისანი რა, რომ აი არც სქელი, არც თხელი, ესე ჩვენ ყველამ ჩარჯოფ ამოარჯოფ. ხელი. აი ესე. ჩარჯოფ ამოარჯოფ. ესეთი ტიპია რა, აი. აი ესე. ჩარჯოფ ამოდის, აი ესე. მოკიდეთ ხელი, რა ვქნა ეხლა. ყველამ ხელი მოკიდეთ. დაბანილი გაქვთ ხელები? ისე რა. კბილები გავიყრუჭე რაც დავარე. კბილები ჩაარჩე. იცი რა, ამბობენ ცომს რომ მეც აღარ, ფრთხილს რომ მეც აღარ შეიზელსო, მაგრამ მე მგონი ფრთხილს მანამდე შეიზელს, სანამ უხახუნებ, როგორც ამბობს. აი ეს უხახუნო, ეგ არის მთელი და არ მოძღვრა. გაგვავადება, ჰა? უხახუნია მთელი მოძღვრა ესე იგი. რატო შეიძილა ხო ხედავ ის? არა, ხო და მე რაღაცას ვაწვალებდი ხოლმე ცომს ტექნიკა სხვადასხვანაირია. ესია, კაროჩე. ეხლა ეს არის მზად. ეხლა რამე ოღონდ უნდა შედო მაცივარში. სეკრეტი არა აქვს რამე ისე. არაფერი სეკრეტი არ არის. უნდა შედო მაცივარში და 1-2 საათის მერე იქნება კარგი გამოსხება. ორი? ხო. ეხლა მე რო გამოვართო. ეხლაც გამოვა. მაგრამ ორი საათის მერე უფრო კარგი გამოდის, იმიტომ რომ ამიტომ თქვენ წადით გაისეირნეთ. თქვენ წადით გაისეირნეთ, ეხლა ეს უნდა ეხლა რო გამოვაცხო როგორი იქნება და ორი საათის მერე როგორი. იცი რა, უფრო რაღაცნაირად ეს ფქვილი ეტყობა იმას შვება რა, უფრო რბილდება კი არა, უფრო ერთი მასა გამოდის ეტყობა ორი საათის მერე. ეს ფქვილი და წყალი ეტყობა შედის ერთმანეთთან კარგად. აჰა, ესე იგი ეს პრაქტიკამ გაჩვენა შენ? არა, არა, ესეთი ცომი უნდა შედო მაცივარში და შეგიძლია ერთი კვირა იხმარო. ერთი კვირის თავზე ცომი გარედან შავი გახდება. ამიტომ სტუმრებს უცხობ ხაჭაპურს. ის შავი არ უნდა დაანახო, უნდა შემოაჭრა, გადააგდო სანაგვეში, ესეთი გამხმარი შავი ტიპი იქნება და შიგა ცომი ისევ გადასარევი იქნება. მურამ არ უნდა გაიგოს ესეთი რამე, იმიტომ რომ მურას მიაჩნია, რომ ეს დიდი აფერისტობაა და ესეთი რამე. და ფუციაობა. და ფუციაობა. ფუციაობა. რას ნიშნავს ფუციაობა? განვარტება. ბატონო მურა, გადაიტანეთ ეხლა ამათ კამერა ვდებ მურა. პარკში, ან ჯამში, ან რამეში და ვდებ მაცივარში. და მერე მთლიანად მოახმება გარშემო თუ მარტო თავი მოახმება? გარემოდან მოახმება ეს სტუმრებს უნდა იხმარო რა. ხო, მერე ორი საათის მერე აიღებ აი ამ ხელა ცომს, ვერქრობ ვაგრძელებ, აი ამ ხელა ცომს, აი ამ ცომს იღებ. ნინოს ერთი მურჭა. ესე დადებ, ოდნავ გააბრტყელებ. მერე თუ ევროპაში ხარ. იღებ. თუ არ დაგეკარგა მაცივარში. ყველს? მაგ ხელა ცომში დებენ ყველს? ხო. ერთ მურჭაში. აი ამ ყველს. აი 60%. მოკლედ ძროხის ყველი არის და 60%-ია. ისეთი კაი მარილიც კარგად აგდებ. აქედან ამოიღებ ყველს, იმ ყველს გატეხავ შუაზე, ეს არის ნახევარი, ამაში ესე ჩადებ, ამაში ესე მოუკრავ და მერე ერთად ორივეს გააბრტყელებ ესეთ. და იმას არ დაფშვნი. და არ გაიხსნება ის ცომი და არ გადმოვა შენი ყველი? არა. იმას დაფშვნი უბრალოდ და ჩაუდებ, არაფერი დამატება აღარ უნდა? არა, კაი, ეხა გავაკეთებ, გააჩერე ცოტა ხანი. ხო, ეხა გააკეთე. მოიცა რა ჩავედი მე ბებეჩემს უნდა უყურო და შევადარო ისე. ხა შედარებები და ისინი არა. მე მგონი ამას შედარებები ბრტყელებდნენ მერე იღებ ტაფას. ეს კომპეტიშენი არ არის. მერე ამას მე მგონი აკეთებდნენ ამას ხინკალივით ბრტყელებდნენ ესე. იღებ ტაფას, დებ და ხინკალივით ესე უჭერდნენ ჭკუჭკუ. და ხინკალივით უჭერი, ხეს თუ არ გამიტყდა რა დაიწყე. არა, მერე არ მეგონა თუ აღარ გამიტყდა. გააჩერე? ეს ესე ქენი. დავაი. ასისტენტი მოვიდა. აი, შვეიცარიული დანით. კამერაში რო შვება. მე რა სიტყვით ხაჭაპური გიყვართ? საჭმელად თორე ისე. ეს ეს კახელია. თქვენ სადაური კაცი ბრძანდებით? ქართველი ხართ თქვენ? კი არა. ჭრით ხო იცი? მაგრამ ხაჭაპურის მხრიდან არ მოდიხართ? ხაჭაპურის მხრიდან. თქვენ რას გვასწავლით თქვენი კუთხიდან? დედის გილება. ვერ გეტყვის? გავხსნა ბოლომდე? არა. მოკლედ, აი ამას ესე ვაბრტყელებ ამ ხელაზე, პატარაზე. ეს ცოტა ის გამოადგა მოდი. ვიღებ აქედან ერთ ყველს. ახლა მე შემიძლია დავამატო, თუ ჰოლანდიაში არა ხართ, შეგიძლიათ ბერძნული ფეტა იხმაროთ. იმარული ყველი ჯობია. მაგრამ ესეც ზუსტად იგივეა. შეგიძლიათ გასინჯოთ. აი ესე ესეც ერთი მურჭა უნდა იყოს, ხო? ესეც ერთი მურჭა უნდა. ესე. საფრანგეთში იყო. მოკლედ აი ესე, აი იმდენ ჩაყრი. ბერძნული ფეტა და. იტალიური მოცარელა. ა, ხინკალს რო ამბობდი, ა? ხო, მე მგონი ეს დიდი უნდა ყოფილიყო უკვე ხაჭაპურის. ქალო, სად სად გაიზარდე? სად გაიზარდე? ვაჟაზე. ვაჟაზე. ის რა კარგი ხარ. სამზარეულოდან აი სულ ადვილად ნახე ჩაკეტა. ვითომც არა. ბრიუკი პრიმა შევიცე. ჩაკეტას რამე სიკრეტი არა აქვს? იცი რა, ცომი ფქვილიანი არ ეპყრობა ერთმანეთს და უფქვილო ადგილი ესე კარგად ერთმანეთს ეპყრობა. ჩვენ იცი რა გვინდა ეხლა? ეს კამერა არ გამოგვადგება. Discovery-ს აქვს როგორი კამერა, იცი რო იღებენ და მერე ძალიან ნელა რო აჩვენებს, იმიტომ ვერ მოვასწარი ეხლა შეხედო რა გააკეთა. ხო. და მერე აი ესე აბსოლუტურად უშიშრად უსვამ მაგას. და როგორ შექმნა ნახე პროსტა? სასწაულია. რაღაცა გააკეთა იქ ფინთები. რატო არა, იცი რატო არ იხსნება? რატო არ იმიტომ რომ არ მეშინია. აბა ერთი იცი. იმიტომ რომ არ იმიტომ რომ არ ეშინია. რანაირად შვები? მოგევნები სანამ ჩემი საწვალი არ მოხვდა ვერ ვაკეთებდი მეთქი და რა ვქნა. ესე იგი არ მეშინია ყოფილა ამისი ისა. სეკრეტი. თქვენ იყავით გაერთიანება არ მეშინიაში? და რომელ წლებში? და რომელ წლებში? იღებ ამას ასე, არაფერი მეტი არ უნდა. ფქვილი კი არა, აი ესეთია რა, რომ არ ეკლობა რა. ტაფას და დებ ცხელ ტაფაზე. არაფერ ზეთიანი არ არის. დებ ცხელ ტაფ. ოღონდ ცხელია ტაფა აუცილებლად. თორე დაეკლობა. თითი მიბადებინე ტაფაზე? ეგ არ გამოთიშე, ცოტა ხანში ხაჭაპურს გადავაბრუნებთ. აუ, ჩემს რა.